Mr. Papashvili. Mr. Deputy Speaker. Madloba skikhdit. Dear colleagues. Patutsamulo, kolegebo da megobrebo. Moharuli var rom ometsa shesadzleboba gesaubrot qirimis sartoshorzo platformis pirlo saparlamento samitze. Tanamedrobis qolaze rtuli da usaptkhobis gamotsobebit savse periodshi. 24 februarls ukrainelma khalkhma ბომბების წვიმაში გაიღვიძა. დასავლეთში ბევრისთვის ეს შეიძლება მოულოდნელი იყო, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ქართველებს, მოლდოველებს და უკრაინელებს ეს უკვე არაერთხელ ჰქონდა გამოცდილი. ქართველი ხალხი მსგავსი თავდასხმების მსხვერპლი გახდა როგორც 2008 წელს, რაც ცნობილია, ისევე 1990-იანი წლების დასაწყისში აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. ჩვენ ვიხილეთ რუსული ტანკები როგორ ანადგურებდნენ საქართველოს სოფლებს, რუსული თვითმფრინავები კი როგორ ბომბავდნენ ჩვენი უკეთესი მომავლის იმედებს. ჩვენ შევესწარით ასობით ათასი ადამიანის გამოძევებას წინაპართა სახლებიდან, ხოცვა ჟლეტას და ეთნიკურ წმენდას გამოქცეული თვეებისა და წლების მანძილზე, როგორ აფარებდნენ თავს გაყინულ კედლებში საკუთარ შვილებსა და საყვარელ ადამიანებთან ერთად. ჩვენგან მხოლოდ ერთი პასუხი შეიძლება იყოს. ჩვენ გმობთ, კაცრად ვგმობთ რუსეთის თავდასხმას უკრაინაზე და მის რეგიონების უკანონო ანექსიას. რუსეთმა უნდა აღიაროს უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა. უნდა გაიყვანოს ჯარები ოკუპირებული ტერიტორიებიდან და პატივი უნდა სცეს უკრაინის დამოუკიდებლობას. ქალბატონებო და ბატონებო, 2008 წელსა და 1990-იან წლებში მიღებულმა გამოცდილებამ სამი რამ გვასწავლა. პირველი, აუცილებელია აგრესიის ყველა დანაშაულის დოკუმენტირება, რაც წარმოადგენს უმნიშვნელოვანეს ფაქტორს მართლმსაჯულების აღსრულებისა და სხვა მსგავსი აგრესიის მცდელობის ჩანასახშევე მოსასპობად, რომის მიერთება არ მიერთების მიუხედავად. საქართველო არის უკრაინაში რუსეთის ქმედებების გამოძიების მიზნით სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში წარდგენილი განცხადების თანაავტორი. მეორე, საერთაშორისო თანამეგობრობის ერთიანობისა და სოლიდარობის შენარჩუნება აუცილებელია როგორც უკრაინის, ისე რუსეთის მიერ დარღვეული სხვა ქვეყნების ტერიტორიული მთლიანობის სრულად აღდგენამდე. სხვა შემთხვევაში რუსეთი არ გაჩერდება, არ შეწყვეტს სამხედრო თავგადასავლებს მეზობელ ქვეყნებსა თუ მის მიღმა. ჩვენ უკრაინის მიმართ სოლიდარობა ყველა ძირთად საერთაშორისო ორგანიზაციაში გავაჟღერებთ და ასე გავაგრძელებთ მომავალშიც. საქართველო არ დაუშვებს, რომ საკუთარი ტერიტორია და ფინანსური სისტემა გამოყენებულ იქნას 24 თებერვლის შემდეგ დაწესებული საერთაშორისო სანქციების შემსუბუქების ძირის გამოთხრის ან თავიდან არიდების მიზნით. და მესამე, საერთაშორისო თანამეგობრობამ დაჟინებით უნდა მოითხოვოს საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური პრინციპების დაცვა. ძალის გამოყენებით ტერიტორიული მთლიანობის პრინციპის დარღვევა მიუღებელია და ეს მხოლოდ აზიანებს საერთაშორისო წესრიგს. ჩვენ კარგად ვნახეთ, რომ წარსულში მსგავსი აგრესიის უგულვებელყოფამ საერთაშორისო სისტემაში ახალი ბზარები გააჩინა, რაც უკვე გაცილებით უფრო რთული გასამკლავებელი აღმოჩნდა. ქალბატონებო და ბატონებო, უკრაინის მიმართ საქართველოს მხარდაჭერა უპირობო და მუდმივია. ჩვენ უკრაინელი ხალხის გვერდით ვდგავართ, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო თავად არის ეგზისტენციური საფრთხის წინაშე, რამე თუ ჩვენი ისტორიული რეგიონები დიდი ხანია რუსეთს აქვს ოკუპირებული. ქართველი და უკრაინელი ხალხისთვის და მათი სახელით ვაცხადებთ, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ამ გზიდან გადახვევას. უკრაინას ვუსურვებ გამძლეობას და გამარჯვებას ამ ისტორიულ ბრძოლაში თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის. საქართველოს მოსახლეობა და ხელისუფლება ყოველთვის თქვენ გვერდით იქნება. დიდება უკრაინას. Thank you very much. Сада ჩემსე პუტენ ვიდეო პორუკე ობრატი დი პრეცინ. And now we will ეს იყო პირდაპირი ჩართვა ყირიმის პლატფორმის სამიტიდან, მუსმენდით შალვა პაპუაშვილს.